რადგან უსარგებლო და ცუდ რაღაცეებს მივადექით, თამბაქო რამდენად მავნებელია დიაბეტისთვის? ზოგადად რომ მავნებელია ცხადია. თამბაქო არის მავნებელი როგორც ასეთი. ძალიან მავნებელია თამბაქო. მე გახლავართ ადამიანი, რომელიც ეწეოდა, არ მახსოვს რამდენი წელი, ძალიან ბევრი წელი და ძალიან ბევრს და რომელმაც ერთ დღეში დავავნებე სიგარეტს თავი უკვე რამდენი ბევრი წელია. აღარ ვეწევი და მინდა გითხრათ, რომ შეუძლებელი არაფერი არ არის, ყველაფერი თავის აქედან მოდის ტვინიდან და ერთ დღეში შეიძლება ამ პრობლემის მოგვარება, თუ სურვილი გაქვს და თუ გადაწყვიტეთ, რომ აღარ გინდათ ემონოთ სიგარეტს. ეს ერთი. მეორე ის, რომ თამბაქო მავნებელია ყველაფრისთვის, არა მარტო დიაბეტისთვის, მაგრამ თამბაქო და დიაბეტი ერთად არის მომაკვდინებელი კომბინაცია. იმიტომ რომ დიაბეტი, როგორც ასეთი, აზიანებს სისხლძარღვებს ძალიან ცუდად და ამასთან ერთად კომბინაციაში თამბაქოს დამატება არის ძალიან ცუდი. ცეცხლი და ნავთი ერთად. ნამდვილად, იმიტომ რომ ძალიან სისხლძარღვები არის ხოლმე ძალიან სავალალო მდგომარეობაში იმ პაციენტებში, რომლებსაც აქვთ დიაბეტი და პლუს ეწევიან თამბაქოს.